როდის გამოკითხავს ძალადობაში დადანაშაულებულ პოლიციელებს სპეციალური საგამოძიებო სამსახური 76 წლის ქალი სამართალდამცველების დასჯას მოითხოვს. ლაშაჟღენტის ბებიას მომხდარიდან ერთი კვირის შემდეგაც ეტყობა დაზიანების კვალი. ქალს ექსპერტიზა ჩაუტარდა პოლიციელების ვინაობა გამომძიებლებს გამოკითხვაზე თავად დაზარალებულმა 21 წლის ლაშაჟღენტმა დაუსახელა. საქმეზე დაკავებული არავინაა. ჟღენტი ყვება, რომ პოლიცია მასზე და ბებიაზე ჩხრეკის ასიძალა და სალომე ბოკუჩავა ვრცლად თემის შესახებ. Сол რამდენიმე წუთის წინ ფორმულასთვის ცნობილი გახდა, რომ სპეციალურ საგამოძიებო უწყებაში ხვალდილიდან უკვე ძალოვანი უწყების წარმომადგენლების გამოკითხვა დაიწყება. გამოძიებიდან მეხუთე დღეს უცნობია, ვინ არის ის პირველი პოლიციელი, რომელიც გამოძიების კითხვებს უპასუხებს, თუმცა სავარაუდოა, რომ გამომძიებლებთან დაბარებული არის ლევან სამნაშვილი, ეს გახლავთ ის დეტექტივი, რომელიც ფიგურირებს დაკავების ოქმში. Სწორედ მან შეადგინა ოქმი და მისი ვინაობა პირველივე დღიდან არის ცნობილი. ასევე გამორიცხული არ არის ხვალვე მოხდეს იმ ძალოვანი პირების დაკითხვა, რომლებიც დღეს დაასახელეს დაზარალებულმა ოჯახის წევრებმა და ასევე იმ პირების, რომლებიც ფიგურირებენ იმ ვიდეო კადრებში, რომელიც ფორმულამ გასული კვირის ბოლოს გაასაჯაროა. Сад гиртқамдат полиция, ра дазианებები. მე აი აქ მომხდა, ნიდაყვი მახსოვს. და ის ერთი რო ეუბნებოდა, მეორეც გაათრიო, და მე დავიწყე უკვე მეც კერე, მომკიდა ყელი, მომათრიო და მე აი აქ მომარტყა მე მგონი. ფეხის არის ის. კი. ძმები ჟღენტების ბებია იმ დაზიანებების შესახებ ყვება, რომელიც მისი განმარტებით პოლიცია მიაყენა. ეს ფაქტი ასახულია ფორმულას მიერ ექსკლუზიურად მოპოვებულ კადრებშიც. ქალს სილურჯეები აქვს კიდურებზე, აწუხებს თავის ტკივილები. 76 წლის გულიკო ჟღენტი მკურნალობდა პინეოს კლინიკაში. შემთხვევიდან მეხუთე დღეს მას ექსპერტიზა არა გამოძიების, არამედ ოჯახის მოთხოვნის საფუძველზე ჩაუტარდა. ქალს მეხსიერების პრობლემებიც აქვს და გოგებაშვილის ქუჩაზე მომხდარი დაკავების მხოლოდ ფრაგმენტებია. მომენტები ახსოვს. პოლიციელი რომ მოდის, იმან უნდა წარმოადგინოს საბუთი, მე ვარ ესა და ისა, წარმოგიდგინე? მე ვარ ესა და ისა და მე მაქვს ამის უფლება, ამათაც უნდა მოეთქვა, აქვს უფლება თუ არა, რომ ის არის გაეჭხრიყან. უნდა დაისაჯო, რა თქმა უნდა. და დღემდე არ უნდა იყვნენ ეკა. ამ დრომდე თანამდებობა არ უნდა იყვნენ, ხო? თქვენ რა ინფორმაცია მიაწოდეთ გამოძიებას, როცა გამოიკითხეთ? Ну ყველაფერი თავიდან ბოლომდე, ახლა არ მახსოვს რა იყო, მაგრამ თანდათან აღვიდგინე მე ახლა ყველაფერი. რისი გახსენებაც თავის ტრამვის გამო უჭირს გულიკო ჟღენტს, კარგად ახსოვს მიშვილიშვილს, რომელიც გოგებაშვილის ქუჩაზე დააკავეს. ლაშა ჟღენტი ყველაფერს კადრებით ამტკიცებს, ამბობს, რომ ტერიტორიის დატოვების უფლებას პოლიციელებით სავსე ავტომობილს 76 წლის ბები არაძლევდა, რა დროსაც ხანდაზმულ ქალს შვილიშვილის თვალწინ რამდენიმე დაზიანება მიაყენეს. ეს კარეთან ბები არის, აქ რამოდენიმე პოლიციელი იყო, როგორც ხართ აი აქ უყურე, ახლა უგო ძალიან გულიან. აი ხა კარებს დაკეტავენ. ჩემი ძმა ყურის ფეხი მოყვანგე, ფეხი მოყოლეს 60 კარებში, კიდე ერთხელ გააღეს ფეხები დამჭირეს და მე კარები დაკეტეს დაძრეს. დაზარალებული ამბობს, რომ პოლიციელი, რომელიც კადრში ლაშა ჟღენტის ძმას უყვირის და მის გვერდით მდგომი ორივე ბებიას ფიზიკურად გაუსწორდა, ამბობს, რომ ერთ-ერთი მათგანი პოლიციის განყოფილებაშიც მივიდა და მას აგინა, შემდეგ კი დაემუქრა. ფსიქოლოგიური ძალადობის მოწმე ლაშა ჟღენტის მტკიცებით ძველი თბილისის მესამე განყოფილების უფროსი ლადო კასაბური იყო, რომელმაც დაკავებულს ოჯახის წევრებთან დარეკვის უფლებაც არ მისცა. დაზარალებული ასახელებს დეტექტივ ლევან სამნაშვილსაც, რომელიც მას ფიზიკურად ავტომობილში სხვა ძალოვანებთან ერთად გაუსწორდა. ლევანისაც თავისუფლად შეძლებ ამოცნობას, რომელიც ჩემზე ფიზიკურად ძალადობდა მანქანაში, რომელიც გაუჩერებლად მაყენები და ფიზიკურ შეურაცხყოფას თავის არში და ზურგის არში, ასევე თვითონ განყოფილებაშიც არამარტო ერთხელ მოაყენეს სიტყვიერ შეურაცხყოფა და ამ ყველაფერს ესწრებოდა განყოფილების უფროსიც ლევან კასაბურიც, რომელმაც თავის ხელით გამიყვანა განყოფილებიდან და მიუხედავად იმისა, რომ რამოდენიმეჯერ კითხე მაგასაც, რომ ზარის დარგვის უფლება მქონდა თუ არა, თვითონვე მითხრა, რომ რადგანაც ადმინისტრაციული დაკავება იყო, ზარის უფლება არ მქონია. ლაშა ჟღენტს სპეციალურმა საგამოძიებო სამსახურმა არა დაზარალებულის, არამედ სავარაუდო მსხვერპლის სტატუსი მიანიჭა. დედა ამტკიცებს, რომ ძმები ჟღენტები ბოდიშს არ მოიხდიან და პოლიციის დასჯას კანონის ძალით ითხოვენ. არც ჯარი მას გადაუიხდით, არც ბოდიშს მოიხდით. Да, и кит ვითხოვთ, რომ ბოდიში მოიხადონ ჩემი შვილები ცემეს, უნდა დაისაჯონ, მარტო სამსახურიდან განთავისუფლებას არ ვითხოვთ.
ჟღენტების ოჯახი ამბობს, რომ ამ დრომდე არ არის ამოღებული არც ერთი სათვალთვალო კამერის ჩანაწერი. გამოძიებას სამსახურეობრივი უფლება მოსილების ძალადობით გადამეტების მუხლით სპეციალური საგამოძიებო უწყება ამ დრომდე აგრძელებს.